ზღვისი მელოდია მოგიპარავთ? კი. ეს პასუხი არის სიმართლე. გილოცავ 5000 ლარი, მეორე ეტაპი გადალახა გია ნიკოლაძემ, თუმცა ვიდრე გკითხავდე აგრძელებ თუ არა თამაშს, მთავარი კითხვა უნდა დაგისვა კონკრეტული მაგალითი შენი სიმღერიდან. აი მერე მივხვდი რომ მოპარულია რა, მაგრამ მოპარვა იგივეა რა, რომ მიდი მოვდივარ ეს ადგილი არა. აი თავად მიდი მალე მიდი სულ ერთი იაპანაშვიდი ეს არის ბურატინოში, რუსული ფილმია ბურატინო, ზღაპარი, მაგარი მიუზიკლია ძალიან და ის თოჯინები მღერიან, იქ პატარა უმნიშვნელო მონაკვეთია, მაგრამ უმნიშვნელო არა. ეს სიმღერა გამაკეთებინა. Тапа тапа тепа тепа така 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 это что-то та карабас ძალიან მნიშვნელოვანი მონაკვეთია, მინდა გითხრა მის იგივეა, აგრეთვე აზე მოდი ბიჭო, აზე მოდი მალე, აი ეს რევოლუციური სიმღერა ხო? სომბრერო საიდია. ტამ ტარამ ტამ ტამ უკვე რამდენი ხანია ჩვენი ბრალია კი მიქნია როგორ. კიდევ რა გაქვს მოპარული? ზოგი უბერავს. არა, ზოგი უბერავს, არა, მაგრამ გავლენის ქვეშ არის ეხა. I feel good. ეხა ნუ კარგი, ეხა არ არსებობს ჩემი აზრით სიმღერა, რომ მეორე სიმღერას არ აპლოდისმენტები ტაში.